ნარავნი ვერ დაუდგები თქვენ მაბიჯებს. ორი ძმა არიან, ბრატ. ნარავნი ვერ დაუდგებით ვერც ერთი, ბრატ. ზაოდელები მევიდნენ, ბიჭი, ხო იცი? მაგარი მდერი ბიჭები არიან. ბედობა დღეს მევიდნენ, სიმონ ზაოდელები ვიჩხუბოთო, სიმ. და შენ ძმობას ვიცა ვარ იმდენი იქ აქანა ჩემმა ძმაკაცმა და იმდენი სიტყვა დახარჯა გოუშვით იმენა ბიჭებს სახლში. ბედობა დღეს მე ვუთხარი ჩხუბს არ დევიბედებ ძმაო და თუ გინდა ჩხუბი წაიდე ეგერი ჩხუბი ნიკიაზე მე ვუთხარი ესე ჩემო. რაღა აქანა ჩხუბო ვარ თქვა უაზეხ. და მეორე დღეს მოვ დამერეკეს ტელეფონზე და ტელეფონით შევარიგე დაპირისპირებული მხარეები, გეიგე? ეგეა ქურდული კაცობა, მუჟიკობა, პარიადოჩნობა და ყველაფერი კაი ბიჭო. რაც თქვენ არ იცით რა. თქვენ ვინ გასწავლიდათ ბიჭო? თქვენ ხართ ჩვეულებრივი ტილო ნაჭერი სიმონ უაზე ხარ. იმენა ჩვეულებრივი ნაჭრები ხართ რა, ცხოვრებით ხართ იმენა სადა აი გარშოკი ხარ ბოლო-ბოლოში. რატო შეეცი? დედაქალაქია. დედაქალაქია. აბაზრები არიან. ქურდული ქალაქია? არა, არა. კაი ქალაქია, დედაქალაქია მეთქი. არა, მაგი კი, კაცო, დედაქალაქს არ ვეხები, მე კონკრეტულად ბოზებს ვაგინებ, ჩემო ძმაო თუ არა, დედაქალაქს. ქუთაისში არ აკავთ ბოზები? ქუთაისშიც კი, კაცო, რა გამოლებს, მაგან მაგრამ ქუთაისში ჩვენ ჩვენი იგი გვაქვს, კვარტალი. კანალები, კანალები, კანალები. ო რა, ყველაფერი ვიცი და ახლა მაქანე გზა არ ვიცი, ჩემო ძმაო და ჩემი ჩავბარდე თუ რა ვქნა? რა მე გასწავლი, კაცო. გაგიმარჯვებს, ხმართმა გავდივარ ახლა არ მცალია, სიმ მადლობა ყურადღებისთვის ბრატ. და ზოგადად იქით ვასწავლი ისე ხალხს მე ბრატ. თუ დამჭირდა გეტყვი. მასწავლ. ბოსტონის გაქცევას უყურებდი ბიჭო, სკოფილდი და იგი რო იყო მაიკლი? აა, რაც მე ვიტირე ბოლო სერიაზე, სიმონ რაფერ დამებრიდეს ბიჭო სკოფილდი ბიჭო. სკოფილდი ცოცხალი არის, ძმა. ვინ გითხრა მაგი შენ ახალ სეზონს ელოდები? აუ, ვაფშე მთლიანად ბოლო სეზონს გეუბნები ბიჭო, მექსიკის ციხეში რო გადაიყვანეს ორივე ძმები და ექიმი ქალი რო გააპატიურეს ზონაზე. შენ რას მელაპარაკებ, რა კინო მაგ ნაყურები რაფერაც ჯერ 2-4-ია ისე. არ ვიცი მე შენ. ეუ. ექიმი ქალი მაგრა უყვარდა ბიჭო სკოფილდს, მაგრამ ბოლოს უღალატა. გაუპატიურა? მისმა ძმან კაცმა ბრატ, ხელი რო ტკიოდა ბოლოს თუ იცი? აა, თიბეთი. იმას რაფერ კლავენ მე თქვენშიო ღმერთს ვერ უყურებო, სიმ. თიბეთიმ გაუპატიურა მანნა ბიჭებმა? იმა რა უქნა, რეპერი რო იყო, სიმ, ნახევარი ლოს-ანჯელესი მოტყნა ბრატ. რეპერი რო იყო. აბდი. მაგარი რეპერები, თან და კიდე კაი ძმაო, 50 Cent რო ვერ დავინახე, მაქანე თუ არა ვიტირებდი პოზიშული. ემინემი? ო! 50 Cent რო გაეპატიურებია, ვინმე ძმაო, რავი.